ეს კანდი ახლა შუაზე გადავჭრით. აქედან უკვე მიუდგებიან აქაც და აქაც პოტკასტს დავდებთ. უნდა უშოთ ერთ საათზე. ამას ავიღებთ. ეხედავთ უკვე. აქ უკვე ცოტა მაღლა არიან ამოსულები, მაგრამ ერთიან თამა. და ესე დავუდებთ ეს. ხო და აი ესენი კიდე დაგჭირდება მე მგონი. მე მგონი კი არა, თუდი არ იქნება. ეს იმისთვის რომ თამასებს შორის გაიარო კრემა. Всё. აი ეს. აი შევდებ ხოლმე კანდის. Ну нахер это გადაჭერით ის თლიანი არ დაარო. Всё. Там же мелинги, а накери დააფარეთ, ანუ.